ქვეყნის პირველმა პირმა ტელეკომპანიაში სტუმრობისას რეგიონული ტელევიზიების მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ რეგიონულ პოლიტიკას რეგიონული მედია უნდა აყალიბებდეს. გიორგი მარქველაშვილმა ხელისუფლების ფინანსურ მხარდაჭერაზე ისაუბრა. Экономикурат, чем-то ძალიან სასიამოვნოა, რომ მე მაგ შესაძლებობა რეგიონალურ ტელევიზიაში ვიყო. Მის განცდა მაგ, რომ მე ვისაუბრები აი ამ ხარის ამ კუთხის მაყურებელს უფრო მეტად მაგ შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში შევიდეთ, ჩემთვის სამუშაოდაც უფრო საინტერესოა, მაგრამ ამის გარდა მე მჯერა, რომ პოლიტიკა ყოველთვის ჯანსაღი პოლიტიკა იწყება რეგიონიდან და შემდეგ ასეთი პოლიტიკოსები მე ხვდებიან ხოლმე, ასე ვთქვათ, დიდი პოლიტიკის სფეროში და მჯერა, რომ რეგიონალურ პოლიტიკას რეგიონალური მედია უნდა აყალიბდეს. Აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ რეგიონალური მედიის მხარდაჭერაზე. თუმცა ყოველთვის უნდა ვიყოთ ფრთხილად, როდესაც ვისაუბრებით ხელისუფლებას და ხელისუფლების ფინანსურ, ასე ვთქვათ, თანამონაწილეობას. ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ სირთულე, იმიტომ რომ ხელისუფლებას ყოველთვის მედია უნდა ყოველთვის კრიტიკული იყოს ხელისუფლების მიმართ და ყოველთვის უნდა ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ ძალიან ზე ნაკლად გააკრიტიკოს მედია. ამაში გვჭირდება ჩვენ პოლიტიკოსებს მედია და აქედან გამოდინარე მედიასაც ვჭირდებით ჩვენ. შესაბამისად, პრობლემებზე საუბარი ყოველთვის მიზანშეწონილია და მედიის მხარდაჭერა ყოველთვის მიზანშეწონილია, თუმცა უნდა ვისაუბროთ რანაირი ფორმა უნდა იყოს ამ თანამშრომლობით.